მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი, ახალ ამბებს თათია სამსონიძე წარმოგიდგენთ. Dit toloba Muzurketis municipalitetshi saavtomobilo gzebze gadaadgilebis problema shekhna. Traktori teledgia mushaobs, akhla dzivitad gzebs tsvenden, tere ubnebis gza gaitsvindeba. Chobis dgesastsaul Muzurketshi traditsiulad alilos mstvelova gaimarta. Metmaknas rom dgevandeli shobis dgis madlit, metma dalotsos gaadlieros da gaabtlianos chveni sakartvelo. Საშობაო საჩუქარი ოზურგეთელებს, ქველმოქმედება ტაქსით. საქართველოს სხვა რეგიონების მსგავსად გურიაშიც გათავდა. მასშტაბები შედარებით მცირეა, მაგრამ ნალექი რეგიონისთვის მაინც პრობლემური აღმოჩნდა. ადგილობრივი ხელისუფლება თოვს მობილიზებული შეხვდა. ორდღიანმა თოვამ ოზურგეთის მუნიციპალიტეტს მცირე პრობლემები შეუქმნა. Რამდენიმე სოფელში ელექტროენერგიის მიწოდება შეფერხდა და საავტომობილო გზებზე გადაადგილების პრობლემაც შექმნა. ძირითადად პრობლემური მერია ნაღობილების საავტომობილო გზა გახდა. Ასევე შეზღუდული იყო მოძრაობა შრომა ურეკი თხინვალი ნატანების მიმართულებით. Სპეცტექნიკის ინტენსიური მუშაობის შედეგად დღის მეორე ნახევრისთვის გზები გაიწმინდა და მოძრაობა აღდგა. Შეფერხება თავიდან ცოტა, არა იწმინდება გზები, ხედავთ ტრაქტორი მუშაობს. Რა ვიცი, გადაადგილება არ არის შეფერხებული არც მანქანით, არც ისე მოძრაობს სოფლის ხალხი ჩვეულებრივად. Ну, ცოტა არის ახლა პრობლემები, ვისაც ისეთი საბურავები არ უარგა, ის მანქანებით ვარ დანარჩენი, ყველა მოძრაობს ჩვეულებრივად. Მუნიციპალიტეტის არც ერთ სოფელში ამ ეტაპზე შეფერხებები არ არის, უბრალოდ დილით იყო მსგავსი ტიპის შემთხვევა, როდესაც სატვირთო მანქანა ჩაიხერგა, მაგრამ ის ძალიან მალე გამოსწორდა სიტუაცია, შესაბამისად ყველა გზა გაულადია, მუშაობს ტექნიკა, მობილიზებულია ყველა სოფელი, სადაც საჭიროება მოითხოვს ამას. ამავდროულად ყველაზე უხვინალექი ამ შემთხვევაში თოვლის სახით არის ნატანების შრომა ურეკის ავტომაგისტრალზე და ძირითადად ტექნიკა სწორედ აქეთ ყავს გადმოსროლული. შესაბამისად, რაც შეეხება ელექტროენერგიის მიწოდებას, მცირე შეფერხებები არის რამოდენიმე სოფელში, მაგრამ ენერგოპროჯორჯიას ადგილობრივი წარმომადგენლობა მუდმივად მუშაობს ამ საკითხთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ დღის ბოლომდე ყველა ეს პრობლემა მოგვარებული იქნება. ამ დროისათვის გადაადგილების პრობლემა ყველა მიმართულებით მოხსნილია. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს პირველი რიგ გარეშე სხდომა გაიმართა. სხდომაზე რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი განიხილეს. 2015 წელი ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ რიგ გარეშე სხდომით დაიწყო. თავად განსახილველ საკითხთა შორის 2014 წლის 30 დეკემბრის ბოლო განკარგულება გახლდათ, რომლის მიხედვითაც სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებების განხორციელებისთვის ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტს 1.340.000 ლარი გამოეყო. აღნიშნული თანხა სამშენებლო სამუშაოების განხორციელებას და საპროექტო დოკუმენტაციის მომზადებას მოხმარდება. საკრებულოს სხდომაზე 2015 წლის შესყიდვების გეგმაში დამატებების და ცვლილებების შესახებ იმსჯელეს. აღნიშნული ცვლილება დამატებით ინფრასტრუქტურული სამუშაოების ჩატარებას ითვალისწინებს. სხდომაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული საპრივატიზაციო ქონების ნუსხის დამტკიცება იყო. ეს ეხება თაყაიშვილის ქუჩის ბოლოში მიტოვებული შენობა თავისი მიწის ნაკვეთით, რომელიც წლებია უკვე იშლება და ინგრევა და ნანგრევია ფაქტურად დარჩენილი. მეორე არის 9 აპრილის ქუჩაზე ძველი ბავშთა პოლიკლინიკას, კვილის პოლიკლინიკას შენობა, რომელიც არის ავარიულ მდგომარეობაში და ძალიან უკარგავს იერსახეს ჩვენს ქალაქს და თუ კი ვინმე გამოჩნდება მაგის მსურველი, ეს დახურული არ არის, ას იქნება ღია აუქციონი და გამოცხადდება შესაბამისი საშუალებებით იქნება გაშუქებული. კიდე არის მიწის ნაკვეთი ნინოშვილის ქუჩაზე, მედალფას ტერიტორიაზე, იქ სადაც არის მცირე ნაწილია, 250 კვადრატია სულ. საკრებულოს სხდომაზე გამოხმაურება ქალაქ ოზურგეთის მერიის და საკრებულოს თანამდებობრივი სარგოების განსაზღვრას მოჰყვა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რაიონულ ოფისში ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა და ამავე დროს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატებმა ბრიფინგი გამართეს. დეპუტატები მუნიციპალიტეტის საკრებულოს გუშინდელ სხდომას გამოეხმაურნენ, სადაც 2013 წლის აუდიტის დასკვნა განიხილეს. მათი თქმით, მუნიციპალიტეტის მუშაობა აუდიტის დასკვნის მიხედვით უარყოფითად შეფასდა. დეტალებზე არ ჩაუყვებით საუბარს, ვინაიდან იქ უამრავ დეტალზე, დარღვევაზე თუ დანაშაულზე არის საუბარი, დარწმუნებული ვართ, არსებობს კომპეტენტური ორგანოები, რომელიც
აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით იმსჯელებენ და შესაბამის დასკვნებს გააკეთებენ და პასუხისმგებლობის საკითხებს ალბათ დადგება კონკრეტული თანამდებობების პირების მიმართ. დამნაშავე უნდა იყოს დასჯილი. ეს იქნება ნაციონალური მოძრაობის პერიოდში მომუშავე ადამიანი თუ ქართული ოცნების. შესაბამისად, მე ჩვენ თავშივე აღვნიშნე რომ დეტალებზე არ მინდოდა ჩავყოლილიყავი, თუმცა შემიძლია და ჩვენი მუშაობის პროცესში შემიძლია გავცენების მიერ კითხვაზე პასუხი, უბრალოდ აღვნიშნოთ რომ ქართული ოცნების მართლობის პირველივე წელი არის შეფასებული უარყოფითად საკრებულოს მიერ. დასკვნის საფუძველზე, აუდიტის დასკვნის საფუძველზე. შობის დღესასწაულზე ოზურგეთში ტრადიციული ალილო გაიმართა. მსვლელობა ღვთისმშობლის მიძინების საკათედრო ტაძრიდან დაიწყო. ალილოს მსვლელობას წინ სასულიერო პირები მიუძღვებოდნენ. ლოცველებმა ალილოს სიმღერით შემოიარეს ქალაქის ქუჩები და შეჭირვებული ოჯახების დასახმარებლად შემოწირულობები შეაგროვეს. ალილოს მონაწილეებს გურიის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელმა ქეთევან მოისწრაფეშვილმა, ქალაქ ოზურგეთის მერმა ბეგის სიორიძემ და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მერაბ ჭანუყვაძემ ტკბილეული და საჩუქრები გადასცეს. საახალწლო ნობათი ბავშვთა სახლებსა და მოხუცთა თავშესაფრებში გადანაწილდა. შობის წინვალე დღესასწაულია. მთელი მსოფლიოს ყურადღება ბეთლემის ბაგისკენაა მიმართული. ყველას უნდა თავისი პატივი გამოხატოს აი ამ დიდებული დღესასწაულის შესახებ. თავისი ძღვენი მიართვას უფალს და ჩვენ ტრადიციულად უკვე მეექვსე წელია პატარებთ ალილოს წინვალე დღესასწაულს. ეს რამოდენიმე წლის განმავლობაში გასაბჭოების შემდეგ შეწყდა რაღაც პერიოდის განმავლობაში და ჩვენ უწმინდეს ის ილია მეორის მეშვეობით ისევ აღდგენილი იქნა შესაბამისად მე ვგლოცავ ყველა ადამიანს დღევანდელ დღეს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს და ჩვენ ყოველთვის ჩვენს წვლილს შევიტანთ აი ამ ადამიანების დასახმარებლად ვულოცავ ჩემს ქალაქს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს მთელ საქართველოს ვულოცავ რავალს დააგვასწროს ღმერთმა და არ ვიცი როგორც გურულები ვიტყვით ხვავი და ბარაკა არ მოაგლოს ჩვენს მოსახლეობას და ჩვენს ქვეყანას ღმერთმა. ალილოს ტრადიცია საქართველოში 15 წლის წინ აღდგა და საყოველთაო დღესასწაულის სახე მიიღო. ყოველი წლის 7 იანვარს შობის დღესასწაულზე ალილოს მსვლელობაში ათასობით მართლმადიდებელი მონაწილეობს. ალილო გამართა სოფელ ძიმიჩით. სოფლის ახალგაზრდობამ საშობაო სიმღერებით სოფლის ყველა უბანი მოიარა. ნახეთ ახალგაზრდა რეპორტიორის მიერ მომზადებული სიუჟეტი. სოფელ ძიმიჩი 7 წელია უკვე ტრადიციად იქცა ალილოს მსვლელობა, საქველმოქმედო მსვლელობა და აგერ უკვე ბავშვებთან ერთად მოვიარეთ ჩვენი სოფელი, შევაგროვეთ ის საშობაო ნობათი, რომელსაც შემდეგ შეჭირებულ მოსახლეობას გადავცალ. მის უწმინდესობას ვულოცავ განსაკუთრებით შობის ბრწყინვალე დღესასწაულს და სრულიად საქართველოს. ეს წელი ყოფილიყო მშვიდობის, ჯანმრთელობის, ბედნიერების მომტანი სრულიად საქართველოსთვის. და ეს წარი ჯანმრთელობით, ყველაფერით, სიხარულით, კარგით, ბედნიერების, მთლიანობის, ჩვენი ქვეყნის სიხარულის მომტანი ყოფილიყო ეს. ჯანმრთელობა, ბედნიერება. გაიხარეთ, გაიხარეთ. ქველმოქმედება ტაქსით. შობის დღეს ჯემალ კეჭაღმაძე საკუთარი ავტომობილით მოსახლეობას უფასოდ მოემსახურა. მომსახურება უფასოდ, წარწერა მაშინვე მიიპყრო ჩვენი ყურადღება. როგორც აღმოჩნდა, ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე მდგარი ტაქსის მძღოლი მოსახლეობას დღესასწაულთან დაკავშირებით მთელი დღის განმავლობაში უფასო მომსახურებას თავაზობდა. პროფესიით მსახიობმა ჯემალ კეჭაღმაძემ ეს ინიციატივა რამდენიმე დღით ადრე ადგილობრივ გაზეთში დააანონსა. მე ვერ წარმომედგენია დღეს როგორ შეიძლება ფულზე საუბარი, როდესაც შობის დღეა, დღესასწაული, ეს არის განათლების, ადამიანობის, სიკეთის და სიყვარულის დღეა და ერთი დღე ჩემი ოჯახისთვის არაფერს არ ნიშნავს.
მემ ზათავარო ნებისმიერ მომლოცველს ვისაც სამს რომ ღმერთი არსებობს ამ ქვეყანაზე და მხოლოდ ამ მხოლოდ ღმერთშია ჩვენი ხსნა მე უფასოდ ვემსახურები დღეს ყველა დღეს დღის ცენტრ ცისკრის ვარშკლავის ახსაზრდელებმა საშობაო ზეიმი გამართეს აი ცისკი კაშკაშა ვარშკლავი ალბათ სისტრის ვარშკლავის აღსაზრდელებმა ნამდვილი საშობაო ზეიმი მოაწყვეს. სცენაზე ერთმანეთს ზღაპრის გმირები ენაცვლებოდნენ. და წითელქუდა ერთად ცეკვავდნენ და მღეროდნენ. ფუფალას ეპავა თავისი შიოლა და მასთან ერთად ასრულებდა საოცნებო ცეკვას. იყო ბოროტი ბიჭების მიერ ნაძვისხის მოპარვის და შობის ჩაშლის მცდელობა, მაგრამ კეთილმა ფერიამ ისინი კეთილ ბიჭებად აქცია. შობაც დააბრუნეს და დღესასწაულით შედგა. ახსაზრდელებთან ერთად საერთო მხიარულებაში დღის ცენტრის პედაგოგებიც იყვნენ ჩართულები. ისინი ბავშვებთან ერთად და ცალკეც ცეკვავდნენ და მღეროდნენ. ზეიმი მართლაც სასიამოვნო ემოციების მომტანი გამოდგა. ვიდგინე საშობაო ზღაპარი ძალიან ლამაზი ღონისძიება. მაგ ძალიან დიდი მადლობა მინა გადაუხადა დღევანდელი დღისთვის იმისთვის რომ შეგვითვლეს დღეს საახალწლო საშობაო განწყობა და დაგვაბრუნეს ბავშვობაში. ასევე მინდა მოგახსენოთ რომ აღნიშნულ დღისას გვერდის უდგას ადგილობრივი ხელისუფლება და მათ ეხმარებათ იმისთვის რომ რა თქმა უნდა რაც შეიძლება დიდხანს იარსებონ. ეს ბავშვები ჩემთვის ძალიან ახლობლები არიან, ძალიან აცნობები არიან და მიხარია რომ ოზურგეთში არსებობს ისეთი დღის ცენტრი როგორიც სისკრის ვარსკვლავია. და ძალიან მოხარული ვარ რომ აი ამ დაწესებულებას ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერია გვერდში უდგას ბატონ ბეგისიორიძის თაოსნობით და მაქსიმალურად ხარდაჭერას უცხადებთ მათ. ძალიან გვიხარია დღეს ბევრი სტუმრები გვყავდა ჩვენი ბავშვებიც ძალიან გახარებულები არიან და მინდა მადლობა მოუხადო ყველა სტუმარს მობრძანებისთვის, იმიტომ რომ ჩვენი ბავშვებიც ძალიან მნიშვნელოვანია მათი აქ მობრძანება. ესენი გრძნობენ რომ ისინი არ არიან მარტონი. ეს გახლდათ ჩვენს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე 4 შაბათამდე გემშვიდობებით. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.